Gardabnis municipalitetis sakrebulos tsevri evropuli sakartvelos partiidan Gabil Gasanovi Gardabnis mers Ramaz Budagashvilis pravdebebs uqenebs. Gasanovis tkmit man municipalitetis merias tkhovnit mimarta rom mokhalake Elena Yusubovas jamrtelobis mdzime mdgomareobis gamo dakhmarebodnen da operatsiistvis tankha gamoiqot. Razets meris mkhriden tankhmoba miigo, tumtsa meriam operatsiistvis mkholot 3000 lari gamoqo. Amis shemdeg khelakhali ganzkhadeba sakrebulos gadaegzavna. Gabil Gasanovis ganzkhadebit vinaidan isini droshi veretaodnen საკრებულო მომას შესთავაზარ, რომ თავდებში ჩასწკომოდა პაციენტს და ოპერაციის დასრულების შემდეგ თანხის ნაწილს გადარიცხავდნენ, თუმცა თანხა ამ დრომდე არ გადარიცხულა. გასანოვის მთავარი მოთხოვნა ამ ადამიანის დაფინანსებაა, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში დარჩენილი თანხის გადახდა თავად მოუწევს. გარდაბნის მერი რამაზ ბუდაღაშვილი ბრალდებებს უარყოფს. მისი განცხადებით მათ 13 მარტს დაჩქარებული წესით მიიღეს გადაწყვეტილება და მაქსიმალური თანხით 3000 ლარით დააფინანსეს ელენა იუსუბოვას ოპერაცია. ასევე მისი თქმით საყოველთაო დასხოვი ამ ქალბატონისთვის გამოიყო 6500 ლარი. გარდაბნის მოქალაქე, რომელიც იყო ძალიან ავამტყოფი, კიბოთი, მივედით თხოვნით ბატონ რამაზასთან, რომ დაეფინანსებინა ეს მანდილოსანი. დაგვთანხმდა, რომ დაეფინანსებინა, მაგრამ დააფინანსა 3000 ლარიც, რომელიც თანხა იყო 7850 ლარი. ისევ მიმართეთ ბატონ რამაზასთან, რომ ბატონო რამაზ, ეს თანხა არ არის საკმარისი. გთხოვთ, დავაფინანსოთ საშუალების მხრიდან მთლიანად. ახლა უკვე ვეღარ დავაფინანსებთ, ჩვენო დავაფინანსებთ მაქსიმალურიო. ბატონო რამაზი მითხრა, რომ საკრებულოსთან შეთანხმდითო. კი ბატონო, მეთქი, შეთანხმდით საკრებულოში და ამის მერე მეუნებიან გაბელო დროში ვერ ვეტებითო და მოდითო, მოდიო შენო და ისა დადექიო პასუხგებელიო საავადმყოფოსთან. გაუკეთონ ოპერაცია ქალბატონს და მაგის მერე გავიტან საკრებულოზე და დავაფინანსებთ. დავდექი პასუხგებელი, თუ საკრებულომ და ან მერიამ თუ არ დააფინანსა ამთვის ბოლომდე, უკვე გადასახდელი იქნება ჩემი. ქალაქე ელენა იუსუბოვას შემოტანილი ჰქონდა 5 მარტს წარმოდგენილი განცხადება, აგერ თან მაქვს ეს განცხადებები, გადმოგცემთ მე, რომელიც ითხოვს მერიისგან საოპერაციო თანხის დაფინანსებას. ჩვენ 13 მარტს სამედიცინო კომისიამ მიიღო გადაწყვეტილება და მაქსიმალური ზღვარი, რაც მუნიციპალიტეტის მერიას დებულებით აქვს გაწერილი, 3000 ლარით არის დაგმაყოფილებული, რომელიც გადაგზავნილია თბილისის ცენტრალურ საავადმყოფოში. აღნიშნული დოკუმენტიც აგერ აქ მაქვს. მაგრამ რაც შეეხება განცხადებას, რომ მერიამ უარი უთხრა დაფინანსებაზე, ეს არის სრულიად აბსურდი.